საპასუხოებიც არის წერილები ალბათ, დაახლოებით იგივე შინაარსის, სადაც ის კულტურულ ურთიერთობებზე, სადაც ურთიერთობებზე არის საუბარი და ეს არის თავად გასაოცარი ის ფაქტი, რომ ადამიანები, რომლებიც დღეს აკრიტიკებენ იგივე კულტურის სამინისტროს, იგივე ჩვენს ორკესტრებს, ანსამბლებს, თეატრებს, რომ რატომ ურთიერთობა რუსეთთან, აი იმ პერიოდში თავად თხოვდნენ მათ, რომ ეს ურთიერთობა გაფართოებულიყო და გაღრმავებულიყო. თუ წერილს სარედო გრიფით საიდუმლოებო, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია იხილოს, იყოს საჯარო, აქ დასამალი მე ვფიქრობ არაფერი არ არის. ჩვენც ვმუშაობთ ეხლა იმაზე, რომ ეს ხელშეკრულებები, რომელიც გაფორმდება, იყოს საჯარო და არ იყოს, ასე რომ ვთქვათ, რაღაც დამალული რა. ეს არის ჩვენთვის ძალიან პრინციპული და მნიშვნელოვანი. ჩვენთან იყო ერთადერთი, ეს იყო ენგურხესთან მიმართებაში, რომელზეც ხელმოწერა არ განხორციელებულა, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ თუ ამ ხელშეკრულებაზე იქნებოდა ხელი მოწერილი, ეს იქნებოდა ძალიან დიდი დანაშაული ქვეყნის წინაშე.